ხომომ კლა ამბავს, აღარ შემიძლია, ის სულ ძუძუ მინდა მშია, ძუძუ მშია, ძუძუ მშია. ეს რო არ მქონდეს, რამე შველებოდა, მე არ ვიცი, კაცო. გაიხაროს ამის მომგონმა. აჰა, დედი. მომისმინე ხალო? ჰა. მაგას კი არ შია სიცხე აქვს, მე მგონი. სიცხე აქვს? სიცხეა, გაბარა აქვს, ნახე როგორ არის წამოწითლებული. ლოყებზე, ტუჩებზე. ციტერია. და დავრეკო მერე ექიმთან, კაცო. ექიმი, ექიმი არ უნდა ამას, კაცო, ექიმი. 20 ნომერში მობრძანდი. გელოდები ბავში არის ცუდად. ბავში პედიატრი. არ უნდა ექიმი თქო. აბა რა უნდა? ექიმი არ უნდა. რო დარეკეღე უნდა მოიყვანო ტყუილად. აბა რა უნდა? გამაგებია ბავში სიცხეა. ბავში 100 გრამი араყი. ნიორი ჩაჭკალეტილი შიგნით, პილპილი და მოიყვანე ხუხოს და იქნება ჯანზე. როგორ შეიძლება араყი ბავშვისთვის, ბიჭო? აბა კონიაკი სადარი, გერაცვალ ყოველ დღე. არც კონიაკი არ შეიძლება, ნიკა, რას ლაპარაკობ? ვინო იყოს? საერთოდ ალკოჰოლი არ შეიძლება ბავშვისთვის. რა საჭესთანა? ვი? ბავში. არა. აბა რას მიგეთ ხო გულს? მოვიდნენ, მე მგონი გააღე. მომძახი. ამარ გენაცვალე როგორ როგორ? კარგა, ჩა. რა ვიცი, როგორ გადარეული ვარ. გამიცივდა ეს მაიმუნი კიდე დედა რა გავაკეთო, აქ ჩავაწვენ მაშინ ამარ გენაცვალე. ეხა ექიმი მყავს მე გამოძახებული და ბარემ ერთად გასინჯავს ორივეს. დედა, ჩემო პატარა. დავაი ნახე. დიტო. დიტო, დავაი ნახე. დიტო. მიშე გენაცვალე. საფარელია. დედა, როგორ დამეტანჯა ბა? შევიხვარი და ეს რა საფარელია. რა ლამაზიბაში კოპიო დედა. კი. კარგი, კარგი, ჩავალ მერტი ქვემოთ იმ ექიმებს დავხვდებით, რომ ვერ მოაგდებენ ის. ძალიან გამიწვალდა ის სიახლელა მთელი ღამე. მეთქი, მე ამისი ცუდი მეთქი. დედა, გოგო, ხო რა. რა მაგიჟებს ციციკაც ყველაზე მეტად? ამას წინათ ესე იგი სათამაშო მივეც. ხო. გაგიჟდა გადაირი ეგრევე პირში იტაკა დიტო. რასა? შენ ეხლა თუ არ იცი ეს და თუ ჭყიანი ბავშვი არ ხარ. რატო თვალში არ იტაკე? რა იცის მე? რა იცის რა პირია? მე ვიტაკებდი ყურში ეგრევე, კაცო, ჩემ ბავშვობა სად იყო ესეთი გონიერი ბავშვი? სანაირი თავობა, აბშაშკაა ხანას. ამა რაქნა ჩემმა? აი, რომანი? რო დაიბადა? რაქნა? ჰიტირა. დედა, რას ლაპარაკობ? ჰიტირა, ეთყობა იგრძნო, რომ ესეთ ქვეყანაში ვიბადებიო და რა ცხოვრება მოვიდა შეხე? დედა, ჩემს ჩემთვის პამპერსი წიდვა უნდოდა და რეცეპტი მოთხოვეს. ეს არის ცხოვრება. ახში როდება? ეს არის ღუმი. აი, მურმა, კარგი რა. დიტო არიტირო. დიტო. არიტირო, ძე. აი. არიტირო, ძე. მოდი დააწყნარე, კაცო. როგორ დავაწყნარე? მურმანიკო. მურმანი გაუძლებ არ ვიცი. აი, მოვი, მოვი. გამარჯობა. გამარჯობა. ნაკარგია რომ მოხვედი. თუ დაავია. დიახ, დიახ. დიახ ხო? ვაიმე, ჩენჩი მოგირი. დიტო. დიტო, დიტო. არა მიჭი არიტირო. არიტირო. არიტირო მიჭი ჩენი ბოტილი. დიდი ლაშენი. შედა რა ხელა თავია სამბავს, კაცო, კარგად ხო არის? შენ მომხედე ჩემი ძმა, მოდი აქ მოწიე თავი. შენ ეკიპი თუ ყარ მიმკურნე, თუ არა დაახვიე ხაკედან. არ გამრაიდიჩ. არ გამრაიდიჩ. ბრაზიანი. ბრაზიანი. საყარე. კარგი, ამას მიხ. ვაიმე, შეგენაცვარე. ეს მეორე. ეს კრასავჩიკი. კრასავჩიკი რა. ნუ. იმ არ უყვარს ეკი. რაჭის ბავშვს. სიცხე აქვს, ახველებს, რა ვიცი. ესე იგი სიცხეებს, ახველებს. რა კარგი ექიმია, როგორ უდგება ბავშვებს, ხო თავისი აი დაცხმარდა. ხველა ხველა უნდა შეუმოწმო ბავშვს. კი ბატონო. ხორიტირე ბიჭარა, ხორიტირო ბიჭი. ხორიტირო ბიჭი, ბატონო, ხორიტირე. ვალა, ალიტირებს, კარგი ბაწია. ბატარა ბაწია. დედა, რამე სერიოზულია. დედა, ბოკვერი ვინ არის? დაახვენი ბიჭი. დაახვენი ბიჭი. აკა კაცურა დამიხვენე ბიჭი. კაცურა დამიხვენე ბიჭი, ეკლიანა კაცურა, ბიჭი კაცურა, კაცურა. უფრო კაცურა, კაკა. ეს
სუფთა დედა რა, კოფია. ბავშვი ხო არ ეწევა, კაცო? არა, არა, ბავშვი არ ეწევა. მაშინ ბრონქებია. ბავშვი მაინტერესებს რაღაცები, ხოლები, აბა. გისმენთ, გისმენთ, ეკიმო. რა მაინტერესებს? სიცხე როდის ქონდა ბოლოს? გუშინ. გუჭი გოდა, სიცხე წარა ვიჭარიტი. ადიტი და გუჭი, გუჭი არადიტი. ამ ნიფიდა სიცხე. 37 და 7. 37 და 7. არიტირო ბიძი, არა ბიძი, არა. არიტირო. არა ბიძი. რა მეყვან მოჭა მამაჭი. აუჭი და მეყვან მოჭა. უი, უკაცრავად. მეშლება ხოლმე და აქი მყარ მოჭამრა რა მე ბავშვი. ბანკეტა უნდა შევავსო და საჩეიძლება. მიდი შვილია ბანკეტა შევავსე შენ მიაქ. ჩუ მომანი ჩუ აკარი დედიკო თამა ტირის გენერალი და რა უყო აღარა მაგრამ. შეხო. ახლა ფაკულა მეგონი ქვეით რა ვიცი იატაკზე რატო უნდა შევავსო. კარგი ბოდიში მაშინ ვიცი რა მოდიახ. ეს ხოლა გადაუვა მარი გადაა. აკ რატო შევავსო ბანკეტა. ფაინი რატო მაიმონო რა. მოგძანდი გენაცვალა. იქეთ მაინტერესებს შოვლებით ქენ ნახართ ხო აქეთ? დია. ხო, რა მაინტერესებს ეხა? უნდა გავარკვიოთ ბავშვი რატო ტირის. რა გინება? ეგე წყალი უნდა. დაალევინოთ ახლა წყალი. იცით ქენ ექიმი ხარ, სა თქვენ რო დაალევინოთ უფრო კარგად. აა, თვითონ მე წყალი. კი, მომაწოდეთ რა წყალი ეწუთი. წყალი მინდა? არა, წყალი არ უნდა, წეღანდარლია. აა, წყალის ბრალი, წყლის ბალი არ არის ესე. ხო. გასაგებია. აბა მაშინ სიცხე გაუზომეთ ბავშვს, აბა შეიძლება სიცხე ქონდეს. ანუ ვიცი თუ ექიმი თქვენ ხართ და თქვენ გაუზომეთ უფრო კარგად, იცით მაინც სიცხის გასაგებია. მე თვითონ კი ბატონო. ეტა შვილი სიცხის საზომი მომეცი. ანუ ექიმო ხორჯობია, იქნებ ძუძუა ჭამოთ ბავშვი, იქნებ შია. შეიძლება თქვენ ექიმი ხართ და იქნებ თქვენ გეცადათ ძუა ჭამოთ. არა, ბავშვი ნაჭამია უკვე მე ვინდა ჭამა. ეგა შუა ნახება ის ბავშვის. აბა როგორია? თამა მე ჩავალ გენაცვალე. ისე საჭმელი მაქვს გასქურაზე და ამოვალ ეხლავე. დიტო დედა ამოვალ მალე, კარგი დედა. აა როგორი დი პატარა. ой მე ჩემო საყვარელო მე რო არამაგრძი რა გიყო ჩემო პატარა. ბრალა მაგმერდი არა მოყვეთელო ხალბატონო ხალბატონო ეკა ხო ბავშ რაც უნდა ის ხოთო რძის თქვაც კი იცის ისე რომ იცოდეთ უფაჭანი არა ეხა ესეთი პატარა ბავშვი და ყველაფერი ზუზუ გამიმიმიმიში რაღაცა ბიჭი ას შეიძლება ჯუჯუ ბიჭი კი რა შეიძლება ჯუჯუ არა ჯუჯუ ჯუჯუ არა შეიძლება ჯუჯუ ლადო ექიმო, ლადო ექიმო. მე ხა გამოგიწერთ რეცეპტს თვითონ. ლადო ექიმო, კარგად ხართ? მოდით მე დავწერ რეცეპტს, ხო? ლადო ექიმო. იყოს, იყოს, ეკა. ჯერ თქვენთვის რო გამოგეწერათ რაიმე. კარგად ხართ? კი, დავწერთ. მე დავწერ, ხო? გამოვწერე? რამე სერიოზულია. არაფერი. არაფერი სერიოზული, ახლა გამოგიწერთ ყველაფერს. აი ეს მიიღოს ბავშვო, მოიცა? რეცეპტს ხო გამომიწერე? აი ეხლავე, აი. დასალევიც დავწეროთ, ხო? დასალევიც. მომიაბეთ. სიროფები რა, ტკბილი უყვარს. აჰა. ესე იგი, დღეში 3ჯერ ეს. დასალევი პატარა სავლებები. აჰა. ხო, რაფერი. ცოტა ეს. აი ამას მიიღებს ბავშვი? დიახ. გამოჩაფცდება, ჩვენ წავედით ეხლა. კარგი, ერთი წუთით არ წახვიდეთ რა ხარ ყველაფერი კარგად და მამი. ერთი წუთი. мама. გერაცვალე ძმამი. აბა მიდი შეგინე ექიმს. მიდი მამა შეგინე ექიმს, мама. მიდი მამიკო სიხარული შეგინე ექიმს. აში მოგინო, არა ბიჭი, არა ბიჭი. არა ბიჭი. მამი, მამი, გაიხარდე ექიმს, მიდი მამა. არა ბიჭი. მიდი როგორ გასწავლე, მიდი მამა. დედა მოწა. არა ბიჭი, არა ბიჭი, არა. ლადო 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 ლ